დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ვინაიდან ევროსასამართლომ ქართველი გმირების წამებაში და მკვლელობაში დამნაშავედ რუსეთი ცნო. ნახეთ ამაზე რას ამბობს ქოცი. საიამ გამოაქვეყნა ცოტა ხნის წინ ინფორმაცია, რომ საქმე რუსეთის წინააღმდეგ მოიგო ანწუხელიძის და სხვა სამხედრო პირებს. ამ საიამ მოიგებდა ამ საქმეებს, მანამდე საქართველოს სახელმწიფო მოიგო ძალიან ბევრი საქმე რუსეთის წინააღმდეგ და მეტიც გაფუჭებული საქმეებით, სამწუხარო წინახელისუფლების გაფუჭებული საქმეები მოიგო. ახლა შეხედეთ საიას წარმომადგენლის რეაქციას, როდესაც გიორგი ანწუხელიძეს ახსენებს. სასამართლომ აღნიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ გიორგი ანწუხელიძის გარდაცვალების სუსტი მიზეზი და გარემოებები გაურკვეველი რჩება, დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ ის ბოლოს სამხრეთ ოსეთის ძალების პატიმრობაში ნახეს ძალადობისა და სიკვდილით დამუქრების დროს და სასამართლო ვარაუდობს, რომ ის ძალადობით სიკვდილამდე მიიყვანეს. აქვე შეგახსენებთ, რომ ქართულმა ოცნებამ საია იგივე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია უცხოურ აგენტად გამოაცხადა. აქედან გამომდინარე, დასკვნები თქვენთვის მომინდია, ვინ არის რეალურად საქართველოს პატრიოტი და ვინ არის რეალურად უცხოეთის აგენტი და საქართველოს მოღალატე. დიდება გმირებს, თავისუფლება საქართველოს.